და როგორია მეცნიერების მიმართ მომავალი თაობის ინტერესი და რამდენად არის გაზრდილი მათი ინტერესი მეცნიერებისადმი და ტექნოლოგიებისადმი. დღის ქრონიკის სტუმარია ალექსანდრე მესხი, მეცნიერი მათემატიკოსი, მათემატიკოსთა კავშირის პრეზიდენტი და ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროფესორი. მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. რამდენიმე თემაზე უნდა ვისაუბროთ. მოდი დავიწყოთ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის პირველი გამოშვებით. რამდენიმე დღის წინ ეს იყო მთავარი სიახლე ახალ ამბებში და ახსასწავლო წელიც ახლა იწყება. თქვენ როგორც უნივერსიტეტის პროფესორი ფაქტობრივად მისი დაარსების დღიდან როგორ შეაფასებდით ამ განვლილ 4 წელიწადს? რა ეტაპი გაიარა უნივერსიტეტმა, რა დაამტკიცა ამ ხნის განმავლობაში და რა შესაძლებლობები მისცა როგორც ახალგაზრდებს, ასევე აკადემიურ სივრცეს იმ მიმართულებით, რომელ მიმართულებასაც თქვენ წარმოადგენთ? ეხ მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობთ მოწვევისათვის. მინდა მიულოც ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის პირველ კურს დამთავრებულებს ეს ღირსშესანიშნავი დღე. მიულოც ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის დამფუძნებლებს, ადმინისტრაციას, პროფესორ მასწავლებლებს და ყველას, ვინც თავისი წვლილი შეიტანა ამ უნივერსიტეტის დაარსებასა და განვითარებაში. მოგეხსენებათ, ეს უნივერსიტეტი დაარსდა, უბრალოდ გაიხსნა 2020 წელს. ეს გახლდათ რთული პერიოდი, პანდემიის პერიოდი. პირველი წელი ფაქტიურად ლექციები, გამოცდები ტარდებოდა ონლაინ რეჟიმში. მაგრამ საბედნიეროდ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში დაიწყეს მოღვაწეობა უკვე გამოცდილმა სპეციალისტებმა. მაგალითისთვის მოვიყვან იმას, რომ რამდენიმე პროფესორი, ქართველი პროფესორი უკვე მოღვაწეობდა სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ქართულ ფილიალში, უკვე ჰქონდა ჩვენ გამოცდილება ამ ხრივ ონლაინ რეჟიმში ლექციების წარმართვისა, ამაზე ტრეინინგებიც ჰქონდა გავლილი ჩვენ ამერიკულ მხარესთან და ამ ხრივ ეს სირთულეები წარმატებით იქნა გადალახული. გარდა ამისა, მოგეხსენებათ, რომ ქართველებთან ერთად ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში ლექციებს კითხულობენ გერმანელი პროფესორები და ამ ხრივ აი ამ ერთობლივმა ძალისხმევამ გამოიღო ის შედეგი, რომ პირველი წელი, ყველაზე რთული წელი, ჩამთავრდა წარმატებით. მოგეხსენებათ, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტს გააჩნია თავისი სპეციფიკა. ის არის კამპუსზე გაშლილი, შედგება რამდენიმე შენობისაგან. სტუდენტებს აქვთ უნიკალური შესაძლებლობა მიიღონ ევროპული დონის განათლება, ერთად იყვნენ, იცხოვრონ ერთად, ისწავლონ ერთად და რასაკვირველია, ამ ხრივ ის გამორჩეულია რეგიონში ნამდვილად. კი ბატონო, ახლა მიმართულებაზე ვისაუბროთ, რომელ სკოლასაც თქვენ წარმოადგენთ. თქვენ ბრძანდებით ასევე მათემატიკოსთა კავშირის პრეზიდენტი, კავშირის, რომელიც ითვლის, ხო, დაარსებიდან თუ არ ვთვლები, 100 წელს დაახლდა. სწორედ ამ საიუბილეო თარიღს ეძღვნებოდა საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც აი გამოშვების პირველი ცერემონიის პარალელურად მიმდინარეობდა. რა მნიშვნელობა აქვს აი ამ კონფერენციას, ამ ტიპის კონფერენციებს დარგის განვითარებაში? ეს ერთმანეთს პარალელურად რომ განვიხილოთ, თქვენი სკოლის მუშაობაც და კონფერენციისაც და თქვენ კავშირის წევრებს, მათემატიკოსებს რა როლი გაქვთ დღეს იმისათვის, რომ ახალგაზრდათაობაში გაიზარდოს ინტერესი მათემატიკური მეცნიერებებს მიმართ და მოხდეს მისი პოპულარიზაცია? დიახ, მართალი ბრძანდებით, წელს ჰქონდა მე-14 საერთაშორისო კონფერენცია საქართველოს მათემატიკოსთა კავშირისა. ის მიეძღვნა საქართველოს მათემატიკოსთა კავშირის დაარსებიდან 100 წლის თავს. ეს უკვე მეტყველებს იმაზე, რომ თუ რაოდენ დიდი ტრადიციები გააჩნია ქართულ მათემატიკურ სკოლას. წლევანდელ წელს ყავდა რეკორდულად ბევრი მომხსენებელი და მონაწილე. ყავდა მონაწილეები მსოფლიოს 30 ქვეყნიდან. ისინი არიან თავიანთი დარგის გამორჩეული სპეციალისტები. გარდა იმისა, რომ მათ წარმოადგენს თავიანთი მოხსენებები და უახლეს შედეგები მათემატიკის მიმართულებით, ასევე კონფერენციის საკმაოდ დიდი დრო დაეთმო კომპიუტერული მეცნიერების მხრიდან მოხსენებებს.
უნდა აღინიშნოს, რომ ახალგაზრდები ესწრებოდნენ მრავლად ამ კონფერენციას, მათ ნახეს ეს უახლოეს შედეგები, რაც კეთდება თანამედროვე მათემატიკისა და მონათესავე მიმართულებების მხრივ, გაეცნენ ამ შედეგებს. აღსანიშნავია, რომ ბევრი მოხსენება მიეძღვნა გამოყენებით მათემატიკის მიმართულებებს, გამოყენებებს მათემატიკის გამოყენებებს ისეთ მიმართულებებით, როგორიც არის ბიოლოგია, ფიზიკა, მედიცინა. უნდა აღინიშნოს, რომ კონფერენციაზე მოწვეული ყავდა აგრეთვე ქართველი მათემატიკოსები, რომლებიც მრავალი წელია მოღვაწეობენ საზღვარგარეთ, ევროპისა თუ ამერიკის კონტინენტებზე. და ჩვენი ერთ-ერთი მიზანია, რომ აი ასეთი ჩვენი თანამემამულეები, რომლებიც უკვე მრავალი წელია იყოფებიან და ნაყოფიერად მოღვაწეობენ საზღვარგარეთ, დავაბრუნოთ, არ მოწყვიტოთ საქართველოს. მათი გამოცდილება მათ მოახმარონ საქართველოში მომავალთაობებს. ამ მხრივ ჩვენი ძალისხმევა არ მოაკდება. ნახოთ, რა იქნება მომავალში. თქვენ ხაზი გაუსვით ახლა საუბარში მათემატიკის ტრადიციებს საქართველოში. აი, როგორია მომავალი? მაგალითად, ახალგაზრდების დაინტერესება, აბიტურიენტების დაინტერესება როგორია? სტატისტიკას რომ გადავხედოთ, მაგალითად, მაღალი ქულის მქონე აბიტურიენტების დაახლოებით 35-40% ირჩევდა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტს. თავად მათემატიკის საბაკალავრო პროგრამით დაინტერესების მაჩვენებელი როგორია და როგორია ტენდენცია აბიტურიენტებში? ანუ რა მოქმედა მათ გადაწყვეტილებებზე, თუ კი ეს ტენდენცია მზარდია დაინტერესების? როგორც წესი, კომპიუტერულ მეცნიერებაში დაინტერესება მეტია. ეს გამოწვეულია იმით, რომ მოთხოვნა მათზე არის მეტი. მათ უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ შეუძლიათ საკმაოდ მაღალ ანაზღაურებად კომპანიებს მიმართონ და გააგრძელონ თავიანთი საქმიანობა. რაც შეეხება მათემატიკას, მათემატიკაში ყოველთვის იყო საქართველოში ინტერესი. ჩვენთან როგორც წესი ყოველწლიურად არის 20 ადგილი გამოყოფილი ამისათვის ჩვენს უნივერსიტეტში. მოდიან ძალიან წარმატებული ახალგაზრდები. მოგეხსენებათ, საქართველოში ჩვენ გვაქვს მათემატიკის სპეციალური სკოლები. მრავალი მათგანი სწორედ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტს ირჩევს. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ მოგეხსენებათ, რეიტინგში ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი უკვე შარშანდელი წლევანდელი მონაცემია, უკვე პირველ ადგილზეა სახელმწიფო უნივერსიტეტებიდან. და რასაკვირველია, მათემატიკა არის სპეციფიკური დარგი. თანამედროვე მოთხოვნილებები ითვალისწინებს იმას, რომ გამოყენებითი მათემატიკისადმი ინტერესი არის მეტი. მაგრამ ცხადია, გამოყენებითი მათემატიკაში ვერ მიაღწევ წარმატებას, თუ სტუდენტი არ დაეუფლა ფუნდამენტურ ცოდნას თვითონ მათემატიკაში. ამ მხრივ ჩვენ უნივერსიტეტში არ არის პრობლემა. სტუდენტებს შეუძლიათ როგორც გამოყენებითი მათემატიკის მიმართულებების საკითხებს დაეუფლონ, ასევე ფუნდამენტურ მათემატიკასაც არ მოსხდნენ. ანუ სტუდენტების ინტერესი მაინც მეცნიერების მიმართ ინტერესით არის განპირობებული ამ შემთხვევაში, ვიდრე შემდეგ შრომის ბაზარზე მაღალ ანაზღაურებად ადგილებით? მაინც შრომის ბაზარზე, მაგრამ თუმცა არიან სტუდენტები, რომლებიც იჩენენ დაინტერესებას სწორედ მათემატიკური მეცნიერებების მხრიდან. გვყავთ ჩვენ ასეთი სტუდენტები, ისინი გავაგზავნეთ, გვაქვს ჩვენ ერასმუს პროგრამა ჩვენ უნივერსიტეტში, ევროპაში, სხვა უნივერსიტეტებში და საკმაოდ მაღალი შეფასება მიიღეს მათ. და პირდაპირ აღფრთოვანებულები არიან, წერენ იქ, მაგალითად ავიაროს უნივერსიტეტში ყავდა გაგზავნილი ჩვენი მათემატიკური სკოლის სტუდენტი და რომელმაც ბაკალავრიატის სტუდენტმა, რომელმაც უკვე ნაშრომი შეასრულა იქაურ პროფესორთან, ერთ-ერთი ცენტრის ხელმძღვანელთან, და თვარჩდები უკვე მოიპოვეს მათ გრანტი ერთობლივი მომავალი სამეცნიერო საქმიანობისთვის. ბატონო ალექსანდრე, თქვენ ახსენეთ ახლა ერაზმუსი და მინდა ასეთი კითხვა დაგისვათ. საქართველო დგას ახლა ევროპის გზაზე და მას აქვს სურვილი, რომ მალე გახდეს ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი. სამეცნიერო და საგანმანათლებლო სფერო არის ერთ-ერთი მაგალითი ქართულ-ევროპული თანამშრომლობის. როგორია ეს თანამშრომლობა თქვენი პროფესიით?
და როგორ ხედავთ თქვენ, აი რა როლი აქვს საქართველოს ევროპასთან დაახლოების გზაზე აკადემიურ სფეროში აი თანამშრომლობას? ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით მეცნიერების განვითარება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში განათლება და მეცნიერება იყოს ევროპული თონის, იმიტომ რომ როდესაც დადგება დრო იმისა, რომ მოხდეს ინტეგრაცია ევროკავშირის სტრუქტურებთან, ეს მოიცავს მრავალ სფეროს. განათლებას, მოიცავს ეკონომიკას, ენერგეტიკას, სოფლის მეურნეობას. ამ მხრივ ქართველი სპეციალისტების მომზადება და სათანადო დონეზე მიყვანა არის ძალიან მნიშვნელოვანი. და აქვე დავწერ, რომ ვინაიდან მათემატიკა მოგეხსენებათ არის დარგი, რომელიც გამოიყენება აბსოლუტურად ყველა სფეროში, ამ მხრივ მათემატიკის განათლების ამაღლება და მათემატიკური მეცნიერების განვითარება ქვეყნისათვის, ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობ სტუმრობისთვის, მეცნიერი მათემატიკოსი, მათემატიკოსთა კავშირის პრეზიდენტი და ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროფესორი ალექსანდრე მესხი გახლდათ დღის ქრონიკის სტუმარი.